הכיסת הרסו מסת מנסת. נתמדרנו אצל דרגה חלוכית אורית ותגני, ויש שואן, מצוול לבולי מסת מסעב אורלינת, ורון דלי צילבא, ויש שואן, חוקי מצוול לבולי מורסניה, ותמסעו כולי נעשה שונה ולידאו כולי שכולה נמדרס. זוגי מעט יעני אחלת שסונה בולי, זוגי סוגנסי שסוגדה, זוגי סוגנסי צר שסוגי בולה. זוגי, וקוירת אצל סגר לסולי, אז מרצמה כל הסעו כולי נעשה שונה ולשי דאו כולי שונה ולבח סוג לסוג. בגורסקי אדמי אני אבטל ושגחו שעוז דמרה בסוג השגה החלס פלס, וקויר. ארו תרי משמעו בעבר אבס, תאוסה דג'אנס, מושפסים תבור. עיסוק ודרו בשגה דעסיס שוינטויס. Akar super მნიშვნელოვანი იმისთვის რომ ახსოვდეს იმისთვის რომ ვიუცოთ იმისთვის რომ გავიხსენოთ რაღაცა გარკვეული თარიღები რომელიც მას უკავშირდება მისი ამ ქვეყანაზე დაბადების დღე იქნება თუ მიცვალების დღე იქნება რომელიც ასევე დაბადების დღე გახლავთ ამაზე ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია გარდაცვალების დღე ქრისტიანისათვის არის სულიერი დაბადების დღე და უნდა ახსოვდეს რომ მისი სული გადადის მარნისობაში, სადაც ხშირ შემთხვევაში გაცილებით უფრო მეტი დახმარება და შეძენა ჭირდება, ვიდრე იმ დროს, როდესაც ის აქ იმყოფება ამ ქვეყანაზე. ეს განსაკუთრებით მაშინ არის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი ტოკი ადამიანი, ვერ წავიდა ისეთი მომზადებული ამ ქვეყანიდან უბალთან, როგორც ეგიპტის, როგორც ეს საჭიროა. Çünkü adamları mozabemoğlu mekesi kesin aşı, lansmen gibi, aksarıban atmanı, mutfalı, naziyarı. Ese çentro aşı, atmanı da sakan başı ve sanırı bu Arapları yararı, çöntüs kristiyanı bütü sentoru. Çöp çağımız da ciraru, biz adamları ıpaltan çağırı da maradi subaşı, maradi usikha başı. Çöle sonu da ciraru, biz çöntüs ufası adamları, çöle sonu da çağımız. მე ხშირად გესაუბრები ხოლმე ამ თემაზე და არამხოლოდ არამედ ეკლესიას ზოგადად ძალიან ვსაუბრობ სამესთან დაკავშირებით ადამიანებს უნდა წამდეს მარადისობის ქრისტიანი რომელსაც მარადისობის ცხოვრების არ ჯერა იცოდეთ რომ ვერ არის ყოველთვის უპასუხო ქრისტიანი არადა მე ბევრი მინახავს ესეთი სხვადასხვა სადაც უნდა საწყვეტი ადამიანის სანახაობა როცა უყურებ ქრისტიანს რომელიც დადის წიბალოსებს არასდროს მარკულს ლოცულობს ყველა წეს იცავს. მაგრამ რაღაცა ესე პანიკურად ეშინია სიკვდილის. არ იცი სიკით რა ხდება. ვერ მიდის პანაშვიდებზე, მე მინახავს ესეთი ქრისტიანები, რომლებიც პანაშვიდებზე ვერ დადიან. ეკლესიურად ცხოვრობენ ქრისტიანები. იმდენად პანიკური შიშია მიცხოვრებების. საკუთარი გარდაცვალების შიშია, სიკვდილის შიშია, პლანერად გაუღვია ამაზე ფიქრს. ფიქრობენ იმაზე, როგორ იქნებიან ნერვის საფლავში. რეკურსი ნელი იქნება, სიცივე იქნება. იქ ვერაფერს ვეღარ იცნობ, ჩემო კარგო. იქ ხორცი მიდის, ხორცი, უსულო ხორცი, იცოდი. იმას გრძნობელობა აღარ აქვს, არანაირი, აბსოლუტური. ის მიწა, რომელიც ისევ მიწას შეუერთდება. შეჭამენ ჭიები და მატლები და შეუერთდება მიწას, დარჩება ძმები. ეს მანამ ყველაფერს არ მოყალია დაბრუნება დიდები და კლავ შეიმოს ის სხეული ის ძველი ის კლავ უხსნელ სხეულს მარადისობისათვის აი აქ არის მე საკითხავ ვიღაცა მარადისობის სიხარულისათვის შეიმოს ამ სხეულს და მარადისობის უფალთან ყოფობისათვის ვიღაცა მარადისობის ტკივილისა და ტანჯვისათვის და ეს არის ყველაზე დიდი ცული აი ამას უნდა დაუყოვნებლივ ჩვენ აი ამას უნდა გვეშინოს თუ უნდა გვეშინოს საშიში სწოლებისათვის. ამის თუ ეშინია ქრისტიანს, მაშინ უნდა ცდილობდეს რომ მაქსიმალურად სწოლების ქვეყნას. ყოველი დღე სინანულისათვის, სიყვარულისათვის და სიკეთისთვის გამიიღებს. ნაწილი მიცვალებულებიდან, რომელთათვისაც ჩვენ დღევანდელი წირვა აღვლინეთ, ჩვენთვის კარგად ნაცნობი იყო და ზოგიერთი მანდარი ჩემი ხელიდან ნერვული ზიარების შემდეგ სულ ცოტა ხანში აღესრულა. მათ შესახებ მე უფრო თამამად შემიძლია ვისაუბრო იმედი ვიქონია უფრო წინაშე რომ ისინი დამკვიდრდებიან იქ სადაც მართამდე განისვენებენ, მაგრამ სამწუხარო შეიძლება ზოგიერთი მიცვალებული რომელიც დღეს ვერ მოიხსენე მათ მე საერთოდ არ ვიცნობდი და ამიტომ
Maxi sert ot, yere fırsat ot. Sabah benim de çok komik var. İyi komik soru başı ya otçuyla modi seti. Sikete bir insmas, her şey ot olsu falta ne yapıyor başı da. Es sikete de çağır eder ama bir bu işe muzur pası bu işe bitir adam ne mesele var. Bir sikete bir adet o sanki kanısı mı var? Elazığ adam çok iyi alışıyız. Rugur ahis sulu varız. Ayaksız sulu ise rugur işine göre suluları dans olacak. Masumlar yok baş tuvalıyız. İz nanos tuvalı, anis tuvalı, mumlan mumluyuz. Ayem sinan uçsağız, adam çoğutu müşen uvaç konu kısalıyız. Tu adamı yani nanos. Tavis, ganul çoğudu bas, in çoğudu zomun etman çayıdın da, uçpeli sinan uvaç. Da şes kol supalız, uçpeli patiye bas, uçiz avazatı. Kristes marcini roi uçvarsın. İç o detma masumları şey umudur, dağbatır, tuki isimler mi hiç böyle gidiyor. Tabi şeyle bir adam yok, terim sorulu, siketi yak etim, adam ben siketi. Şen sana sepati bu araba sen safuru budu, şen sana partağını yok. Şen yan partağını bayık köybe budu, sen siketi evi. Darak tüştü isak etir, durman ben bu şuna koyu. Ta iç o detma, resa ti siketi adam yok, her şey etir. Ta sabulu camşi, eşmaki, maz, tavis mizan, şey usulü, savusilu. Ben ise muhde var. Bu mesela adamı yani verirse var namazlı olur. İsim işe. Ya bir iki tez getirdi. Çeyli bir adam yani. Teli çoğru biz gana olu başı. Soda o biz. Aras soğuk çoğru biz çoğru o biz. İse de ise bir şey baksın. O siz ağızda değil. Madem buluz. Gama olayım o sağlı sağlı sinan bir ötesi. Эти трогура есть чем тхоит хвахты в адаме и сампады на гапам. Мы тихо пола адаме за джунас, мы тихо пола за пикрус. Рукур мы рамена и над гадарчину с адаме. Мы тихо сули мазе джунас. Мизе седзе, чё из гада сачина, так а сам отрывает. Там и тунет, если не изготовили сына в этом месте. Тау си ганги бит кахау с адаме, не акудина, вот са и синдерюс. Вот са пола за метатарь, мом за дебули. Ama işte sabah zarmıyor ki ne tekrar tutun. Hamdi ne düştü olan kopya da sola peri yugun. Vert maharisi sadam yani resursu. Vert maharisi sadam yani risi şenz ve böyle ya. Rasina bu bir şey uzun ya maaz. Eğer zik sol edin ki ceru bir tutu. Merti heda sun adam ya zaps. Sinan ulu sunnari. İki ise ya gayi var. Sattık ne der bu aşı ya nane buluz. Merti süs fotoğu aradı. Çöntü istedik rez da hua. Մրտիսյուս ուղապել դղես խդել ու էրտից ուչի դեր ծանշի։ Ամի տոմ իսոտ ետակ ջերոտ ուտրով ուղի մարգան ու իստուս աստել չու է ծիրու աղովին։ Դա իսինից, մինց, դղես ուր մուղիս են պանդամ չույնի ախլուբելի E çöğen Davut ova bu işin ona trebada sipar oluyor. Bir uçuk matriz. O çöğen iyi uçuk. Da mati da tovili siketi. Da mati sinan onu toparma şey iç kalış matriz oluyor. Bir de daha bir durus sağ konu yansa sonu oluyor. Çöğen ise dibi misi ya uçuk. Çöğen ayem sipar oluyor. Da ayem zrumvit şegva pasırız. Bari bu paru. Orta çatlı bit misliymiş. Zrumvit misuale bulabiziz. Da zrumvit sosyalabiziz. Ne mi derud reyonda lider mi olur suç ve katolik olsun patriyeks. Tez çöni patriyeki utmuzat sıratsı izgarda çöni. Hoan samusili mama. Çöni misafavisi yadırmen. Çöni ucul pasesi yadırmen. En martıla albat zneli yatarlıya mudzebunu isi tovi. Onları çiğeri ve şeyi peribuduz mis. Ahurat sığında garnuzumu hoansız. Sakartoğuz da kartoğuz da kartoğuz Mertman daha olsun mesi için de su. Tümdez mantı imit onu da daha bir kürdes. Adam yani da mihul des tu gauden didi ya patriye kürdes dinaş. Tüm ine ba upalma da ormuzda otkiz elini reis takartı o seviyesi sadece problemi. Artı o amit minden de pes o şem tuğuy gattı. Mitum et esimiz gattı o lesine getirom. Arayır kıl sadının etsadının mismo çağırız. Da mismo bilmez. Ben de Gustavo'da bir zannım şu an patriye ki ne upal zdav hava o hili de su. Su bir zlopo bizim zrumlar hılsı. Neyse çağırız. İsi neyse de baksın. Merti patron bismaz.
და ყოველ ადამიანს რომელიც ტიროს ღვთისმინაში მართალი იყოს მართი პატრონობს მიუტევე უფალსაც უმოდი შენ და მან გამოგზავნოს შენ არასეც შეყევა იყოსამდე მართალსა უბძანებს დაეცინა სამეთოდ შენ ეცადე რომ მართალი ღვთისმინაში და დანარჩენ საზრუნავ შენსაც მერტი თავის თავზე იყოს მერტი ისე იგი პატრონობს როგორც არავი და როგორც ვერავი ვერასოდეს დედამიწის უკს თუ შეიძლება მომისწინა შემართალი იყო და ჩვენი კათოლიკოს პატრიარქი ამას ტილოს თელი თავისი 99 წელი მასაც ისევე როგორც ნებისმიერ ადამიანს თავის შეცდომები აქვს ზოგი დიდი ზოგი პატარა მაგრამ იცოდეთ და გახსოვდეთ რომ მერტი ადამიანს შეცდომები ცოდვები და დაცემები არაფასებს ეს იმას აყურადღებოდ მინდა თქვა ვინც პატრიარქის შეცდომებს და ცოდვებს უკეთებს ეს ადამიანი თვითონვე აღიარებს, რომ არ არის ცოდვები. თვითონვე უცხოლად გთხოვს ხოლმე შენდობას ყოველთვის. ყოველ შენდობის დღეს, როდესაც დიდი მარხვა ეწევა, გვიჩოქებს ხოლმე საგანკალებული ადამიანი და ყოველ სულ შენდობას და პატრიარქს. ეიცოდეთ, რომ უცხოელია ყოველთვის, როდესაც ამოსაკითხებს. უცხოელად განიცდის ყოველ იმ ცოდვებს, როგორც განიცდიდა დავით მეფე აღმაშენებელი. როდესაც გალობალი სინამულისანი დავიტოვა. აი ესე განიცდის. ეს გულწრფელად მონანული ადამიანია და იცოდეთ, რომ მერტი აი ამ სინამულით აფასებს მის ცხოვრებას, უპირველეს ყოვლისა, ისევე როგორც ნებისმიერი ადამიანს. და ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, განუზომელია ეს სიკეთეები და ეს ღვაწლი ეკლესიის წინაშე, დღეების წინაშე, რომელიც მას მიუძღვის. მერტმა დაუცოს მისი უწმინდესობა. მერტმა მოიხსნა ჩვენ ქართველებს მადლიერების უნდა რომელიც ყველაზე მთავარი თვისება და ყველაზე დიდი თვისება ღვთის წინაშე დასაპასებელი მერტმა შეაძლებს ყველა ქართველს რომ მადლიერი იყოს ღვთის წინაშე მერტმა დაუცოს და გაახაროს მისი უწმინდესობა მერტმა გააძლიერებს წყალობა და სიკეთე აგოვაკლოს მას ჩვენთვის ვისურვოთ ჩვენ რომ დიდხან სიცოცხლეს მის მოწმდესობას შეიძლება მას ძალიან სურდეს უკვე უფალთან წასვლა ეს იმგონია კიდევაც მას უკვე დიდი ხანია სურს საგალობელი წაწერა დავიღალე მოდი ჩემთან მაგრამ ჩვენ გჭირდება ის და ამიტომ მოდი ვთხოვოთ აი ესე ჩვენთვის ქართველებს თუ ჩვენი ქვეყნისათვის მერც რომ მერთმა დიდხანს გვიცოცხლოს და დიდხანს მიყოფოს მისი თავი ვირთმა შეგოძლებინოს რომ ისი 90 წელს უზრუნოს 95-ის და 100-ის უკიავას უფალიანებს. ვირთმა დაუცოს და ღეგძეულობიანი ჩოჩოა საყოლე მამის ჩვენს უცხოს ილელეოს. ვირთმა დაუცოს თითოეულ თქვენთაგან და ვირთმა გამისმოს თქვენს მოსალებულებს შეიწიროს ჩვენი მოსვა ჩვენი ვედრება წალობა და სიკეთე ამობა თითოეულ თქვენთაგან. ამინ. თქვენთან არსნა. Vamos lá.